Place G, უძრავი ქონების პორტალი, როცა შედეგი გჭირდება. ხელოვანმა მაგდა საიეგმა ქუჩის არტში ახალი სიტყვა თქვა. მაგდა ქსოვს, თუმცა ტრადიციული სვიტერისა და წინდების ნაცვლად ხელოვანი ტანსაცმელს ქუჩებს, მანქანებს, ღებსა და შუქნიშნებს უქსოვს. 2005 წლიდან მაგდა კომპანია ნიტაფლისთან თანამშრომლობს. კომპანიის შემოქმედებითი ჯგუფი და ხელოვანი ქუჩებისათვის გიგანტურ სამოსს ერთად ქსოვენ. დიზაინერი ცდილობს თავის ქმნილებებში მხიარული ფერები გამოიყენოს, რათა გამვლელებს კარგი განწყობა შეუქმნას. სამშვილის დედა და ხელოვანი წარმოშობით ტეხასიდანაა და ამჟამად ჰიუსტონში ცხოვრობს. ქუჩის ტანსაცმელს პარიზში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, იაპონიაში, იტალიასა და სხვა ქვეყნებში შეხვდებით. Just carry on.